მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო წლის ბორბალი. ასე თემაზე, როგორ ეწყობით ერთმანეთს? რამდენად ბედნიერად გრძნობთ თავს ერთმანეთთან? ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. სამი სფერო უნდა განვიხილოთ ჩვენ ახლა. პირველი, ეს არის ინტიმი სფერო, ინტიმური ურთიერთობა. მეორე, სულიერი სფერო, როგორ დამოკიდებულებაში ხართ ერთმანეთთან სულიერად. და მესამე, ფინანსური სფერო. ვნახოთ, შევხედოთ. გაიშლება სქემის მიხედვით, როგორც გითხარით, სამ პოზიციად. პირველი, ინტიმი სფერო. მეორე, სულიერი სფერო. მესამე, ფინანსური სფერო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხები, ვისაც აქვს გაჩენილი ამ ურთიერთობაში რაღაცა კითხვის ნიშნები, შეიძლება თქვენ ამოიცნოთ საკუთარი თავი, აი ამ ინფორმაციის გაჟღერების დროს. პირველი, ინტიმი სფერო. როგორ ეწყობით ერთმანეთს ინტიმი სფეროში? აქ არის რაღაცა კითხვის ნიშნები. ნახეთ, შვიდიანის ხმლები ამოვიდა. შვიდიანის ხმლები, ეს არის სიტუაცია, სადაც ყველაფერი ისე ვერ არის, როგორც უნდა იყოს. თქვენ გაქვთ კითხვის ნიშნები ამ პიროვნებასთან. თითქოს მარტო თქვენთან არ არის. თქვენი ფიქრები მიდის იცით რისკენ, რომ სამკუთხედი შეიძლება იყოს ამ ურთიერთობაში, შეიძლება მესამე პირიც იყოს. აბა ვნახოთ, რამდენად ერთგულია ეს პიროვნება თქვენი. აი, და მოვიდა სამკუთხედიც. მესამე პიროვნება და არა მარტო ერთი, შეიძლება იყვნენ კიდევ ქალბატონები, რომლებსაც ესაუბრება თქვენი პარტნიორი. ვნახოთ ახლა ზოგადად, საერთოდ ვნახოთ ინტიმური სფერო, რამდენად გაბედნიერებთ თქვენ ამ პიროვნებასთან. თქვენ უფრო მეტი ხართ ვიდრე ის. ეს პიროვნება არის, როგორ გითხრათ, აი ჩამოუყალიბებელი, შეუმდგარი. მან არის ის ერთგულების ფასი ამ ეტაპზე. არც არის მზად სერიოზული ურთიერთობისთვის. ფიქრობს, რომ თუ თქვენ გაიგებთ მისი ღალატის ამბავს, ნუ რა ქნა, გაიგოს. მას სხვანაირად ცხოვრება ეხლა არ შეუძლია. რაც შეგეხება თქვენ, თქვენ ხართ კვერთხების დედოფალი. კვერთხების დედოფალის არის ძლიერი ქალბატონი, ჭკვიანი, ენერგიული, სექსუალური, ქარიზმა, შარმი. თქვენ არ დაიკარგებით. თუ დაუშვათ, ეს არ იქნება თქვენს გვერდით, თქვენ უცბად გამოგიჩნდებათ პარტნიორი. და სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ აი ესე გასართობად კი არა, არამედ სერიოზული განზრახვით. ოჯახის შექმნის მიზნით. ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა, რომ თქვენ მიხედოთ თქვენს ცხოვრებას. კი ბატონო, ამ ურთიერთობაში მამაკაცია დაზარალებული, მამაკაცი, რომელიც ზარალდება. მე მგონი, თქვენ აქცევთ ზურგს ამ პიროვნებას. რომელსაც კიდევ უნდა დარჩენა ამ ურთიერთობაში. დავა ვნახოთ, რა ინტერესი აქვს ერთი, საინტერესოა ასე, რომ უნდა დარჩენა. არა, ეს ურთიერთობა არ არის მყარი. ეს არის ადვილად ჩამოშლადი ურთიერთობა. რაც შეგეხება თქვენ, თქვენ გამოგიჩნდებათ პარტნიორი, პიროვნება, რომელიც აი ის იქნება თქვენი ბედი. აბა ვნახოთ მომავალში. მომავალი, აი გითხარით კიდევაც და ამოვიდა. თქვენთვის ბედი მოიჩქარის. ასე რომ თუ თქვენ აი ამ ძველ პიროვნებასთან გაქვთ რამე კითხვის ნიშნები, განმარტების გარეშე უნდა დაასრულოთ ამასთან ურთიერთობა.
იმიტომ რომ ეს მხოლოდ დროს წაგართმევთ. ძვირფას დროს. ყოველი წუთი არის ძვირფასი. ეს პიროვნება ისევ შეეცდება დროის გაწელვას, ისევ შეეცდება თქვენთან ყოფნა, შეიძლება შეგეხვეწოთ, ისა ეს ამაბადიე და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ გეუბნებით, რომ უარს მოითხოვთ მომავალზე, რომელიც მოიშქარეს თქვენკენ. თუ თქვენ არ დაეხსნებით ამ პიროვნებას, რომელიც არის შეუმდგარი და რომელთანაც პერსპექტივა არ არის ურთიერთობის გაგრძელების, ეს დროულად უნდა გაუშვათ წარსულში. იმისათვის, რომ ახალი ბედნიერება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. აი ასე დაინახათ არო თქვენი პირადი საკითხები. რაც შეეხება სულიერ სფეროს. როგორ ხედავთ სულიერ, როგორც სულიერი სფერო თქვენს პარტნიორთან, აბა ნახოთ სულიერი სფერო. ამ ადამიანისგან მართლაც ჩანს გრძნობები, ნახეთ. გრძნობები და ის კარგად გრძნობს თქვენთან თავს. მაგრამ ამ გრძნობებთან დაკავშირებით მინაკითხრათ, არასტაბილურია. შეიძლება ერთი კვირა თქვენთან იყოს და მეორე კვირას კიდე შეიძლება სხვა გაიცნოს ვიღაცა და გადაერთოს მასზე. მე შეიძლება ისევ თქვენ დაგიბრუნდეთ. აი ესეთი არასტაბილურია გრძნობებში ეს პიროვნება. აი ესეც თქვენი კითხვის ნიშნები, რომელიც გებადებათ ამ ადამიანთან. არის ამიტომ, რომ შეუმდგარია ეს ადამიანი, ჩამოუყალიბებელი. ხო, ნუ ჩახართ თქვენ აი ასე ამ პიროვნების გვერდით, ფაქტიურად ხართ ერთად, მაგრამ მარტო გრძნობთ თავს. ამ პიროვნებას აქვს რაღაცა ინტერესიც კიდევ, თითქოს თქვენზეა ჩამოკიდებული ფინანსურად. ინტერესი აქვს ეს ფინანსები. ფინანსები და რა თქმა უნდა ქალიც. და მესამე ფინანსური კეთილდღეობა. ნახეთ როგორი რაღაცა. თქვენ გადაწყვეტთ, რომ გახვიდეთ ამ ბიჭის ურთიერთობიდან, ამ მამაკაცის ურთიერთობიდან. ის დაინახავს თუ არა, რომ თქვენ ამას აპირებთ. თითქოს უნდა რომ დაგასროთ. და შეიძლება დაგასროთ კიდევაც. არა უშავს, გავიდეს. თქვენ მაინც აპირებთ გასვლას და ამაზე გული არ დაგწყდეთ. სამყარო ყველაფერს კარგად ხედავს და სამყარო თქვენს მხარეს არის. აი. კუდა მოძუებული გადის თქვენი ცხოვრებიდან. რატომ? იმიტომ რომ თქვენ დაინახეთ მისი ნამდვილი სახე. კიდევ და კიდევ გეუბნებით, თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. აი ესე. კიდევ რა შეკითხვები შეიძლება დავსვათ აქ? მომავალი, თქვენი მომავალი ნახოთ აბა. თქვენი მომავალი, როგორ ხედავთ თქვენს მომავალს? მომავალი ნახოთ წლის ბოლომდე, როგორ განვითარდება მოვლენები. თქვენთვის მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ესე იგი, როგორც ვთქვით, თქვენ მომავალში გელოდება ძალიან კარგი ბედი. ოღონდ დროულად უნდა გახვიდეთ, დროულად უნდა მიატოვოთ აი ეს პიროვნება. რომელიც ადრე თუ გვიან მაინც გავა, დაგასწრებთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ რომ დაასწროთ, ის ხო შეურაცხყოფილი დარჩება და ამას უკვე წინასწარ გრძნობს, რომ თქვენ აპირებთ მისგან გასვლას. ხო ხვდებით? და მას ურჩევნია, რომ აი ესე, ასე ვთქვათ, დემონსტრატიულად გავიდეს და ვითომ მიგატოვოთ. ეს არ იქნება სიმართლე. მას არ უნდა გასვლა ამ ურთიერთობიდან, უბრალოდ თქვენ რომ შეგამჩნიოთ, რომ თქვენ აპირებთ გასვლას ამ ურთიერთობიდან, უბრალოდ დაგასწრებთ. მეტი არაფერი. ეს სასაცილოც არის მისი მხრიდან. თქვენი მომავალი, თქვენი მომავალი ვნახოთ აბა, როგორ ჩანს. წლის ბოლომდე თუნდაც ვნახოთ. წლის ბოლომდე თქვენი მომავალი. აი ეს პიროვნება. ეს პიროვნება გამოჩნდება ძალიან მალე. და ეს პიროვნება თქვენ დაგეხმარებათ, რომ გადალახოთ აი ეს ერთგვარი ტრავმა, რასაც თქვენ მოგაყენებთ აი ეს წინა პარტნიორი. დაგეხმარებათ ეს ადამიანი, გვერდით დაგიდგებათ ფინანსურად, სულიერად, ყველანაირად. ეს იქნება თქვენთვის, არ ვიცი, გამონათება. გამონათება, ვინაიდან ნუ თქვენ თვითონვე მიხვდებით, რომ შეადარებთ იმ წინა პარტნიორს და ამას ერთმანეთთან. აქ ჩანს უკვე სამიანის კვერთხები, სინათლისკენ სვლა. როგორც აი ბნელი გვირაბის ბოლოს არის სინათლე, აი ისე
ისე ჩანს თქვენთვის. სინათლისკენ სვლა, წარმატებისკენ სვლა, ბედნიერებისკენ სვლა. ეს ყველაფერი მოდის მომავლიდან. გარდა ამისა თქვენ ბევრ რაღაცას გააცნობიერებთ, გადაფასებას მოახდენთ და ეს კიდევ უფრო ძალიან კარგია. მენტალურად გაიზრდებით, სულიერად გაიზრდებით, თქვენ შეცდომებს აშკარად დაინახავთ და თქვენ მიხვდებით, რომ აი იმა თუ ამ ნაბიჯმა რა მოგიტანათ, აი ისე ცხადად დაინახავთ, რომ არ ვიცი. გამოსდება ახალი გზა. ნახოთ. თქვენი გამარჯვება ჩანს. დიდი კმაყოფილება. სამყარო თვითონ გაჩვენებს თქვენ ყველაფერს. ფორტუნაც ამოვიდა, ბედის ბორბალი. აბა ნახოთ, ბედის ბორბალი. აი პერსპექტივა. პერსპექტივა გამოსდება თქვენ ცხოვრებაში უმაღლეს დონეზე. აი ამ ფორტუნასთან დაკავშირებით, ბედის ბორბალთან დაკავშირებით, რომ თქვენ წაღმა დატრიალდება ეს თქვენი ფორტუნა, ბედის ბორბალი. და ეს გზა მიგიყვანთ თქვენ პერსპექტივამდე, რომელიც ისიც როგორი იქნება, ძალიან ისეთი მოულოდნელი იქნება და არ გამოგჩეთ ყურადღება. გვერდი არაგიაროთ, ან თქვენ არაუაროთ გვერდი. და არ თქვათ, რომ არა, ეს ჩემი საქმე არ არის. თქვენ თუ აულით გვერდს, შეიძლება სხვას დარჩეს ეს თქვენი წარმატება. ეს მოდის სამყაროდან თქვენთვის. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ აი ამ ბედნიერ პალასაზე. ამ ბედნიერ პალასაზე როგორ ხედავთ და ასე დავასრულოთ. კი ბატონო. ჯერითი მატერიალურად ხო გიმართლებ და გიმართლებ. აი ნახე. თქვენ და ის ჩანხართ აქ ერთად ბედნიერად დალოცვილები. ამისთვის ყველაფერს აკეთებს ეს პიროვნება, რომ თქვენთან იყოს. კიდევ რომელი ამოვიღო? მოდი ამოვიღოთ კიდევ ერთი არგანი თქვენი ბედნიერებისთვის. აი პიროვნება, რომელიც უკვე გიცნობთ თქვენ. გიცნობთ თქვენ, უბრალოდ შეიძლება თქვენ არ იცოდეთ. ერთი სული აქვს, როდის შეხვდებათ, ერთი სული აქვს, როდის იქნება. აი ეს არის სერიოზული ურთიერთობა. აი ეს არის. ამ პიროვნებასთან თქვენ არ დაგჭირდებათ აი ეს ტესტის ჩატარება, რომ მოდი დავოჯახდეთ და აბა რა სიტყვის ამაზე და აბა ისა. ეს პიროვნება თვითონ მოდის თქვენთან წინადადებით, რომ თქვენ იყოთ ერთად. აი მამაკაცმა უნდა გთხოვოთ ხელი, თქვენ კი არ უნდა თხოვოთ ხელი. მამაკაცმა უნდა გადადგას ეს ნაბიჯები. ეს არის ის მამაკაცი, რომელიც გადმოდგავს ნაბიჯს. თქვენკენ. აი ესეთი პასუხები იყო და ჩვენ ვისაუბრეთ რაზე? ჩვენ ვისაუბრეთ, ესე იგი, თქვენ ცხოვრებაში ორ ურთიერთობაზე, ერთი რომელშიც არ გიმართლებთ და მეორე რომელიც არის თქვენი მომავლის ურთიერთობა. განვიხილეთ ინტიმის სფერო, სულიერი სფერო და ფინანსური სფერო. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ გამოყავით დრო. გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, შეაფასეთ ვიდეო. თითოეულ თქვენი ლაიკი, ანუ მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. აი ესე. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული და გაწონასწორებულიც. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.